მოგესალმებით ბატონო, საუბრობთ საფრთხის სეზონთან დაკავშირებით და გავრცელდა ასევე განცხადებები იმ სიფრთხილესთან დაკავშირებით, რაც ამ სეზონზე მოსახლეობას და განსაკუთრებით ბავშვებთან დაკავშირებით არის გასათვალისწინებელი. დავიწყოთ სეზონური, ვთქვათ, საფრთხის სეზონის რისკებით და რა უნდა გავითვალისწინოთ. საფრთხის სეზონი განსაკუთრებული პერიოდია, როდესაც ჩვენ გვაქვს რისკები დაკავშირებული მაღალ ტემპერატურასთან, გაუწყლოებასთან, კანის დაზიანებასთან, სხვადასხვა ტიპის ინფექციების უფრო მეტ სიხშირესთან და ასე შემდეგ. ამიტომ ამ პერიოდს, რა თქმა უნდა, შესაბამისი რეაგირება ჭირდება როგორც მოსახლეობის, ისე მშობლების მხრიდან და ამ პერიოდს ჭირდება განსაკუთრებული სიფრთხილე. ვინაიდან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ზაფხულზე, აქ პირობითად შეიძლება რამდენიმე პრობლემა აღნიშნოთ, რომელიც ამ პერიოდში არის ყველაზე ხშირი. პირველ რიგში ეს არის რისკი დაკავშირებული კანის დაზიანებასთან. კანის დაზიანება და განსაკუთრებით ეს პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საშიშია მცირე ასაკის ბავშვებისთვის. მცირე ასაკის ბავშვებში კანის თუნდაც ხანმოკლე დროის განმავლობაში პირდაპირ ზემოქმედება კანზე მზის სხივები შეიძლება იყოს დაკავშირებული კანის დამწვრობის მაღალ რისკთან, რაც გარკვეულად საფრთხის შემცველია, ვინაიდან კანის დამწვრობა შესაძლებელია მომდევნო პერიოდში, ათეული წლების შემდეგ ახდეს კანის სერიოზული დაზიანების, მელანომის განვითარების რისკი. ამიტომ პირველ რიგში ეს არის სიფრთხილე კანის დაზიანებასთან დაკავშირებით. მეორე რიგში ეს არის სიფრთხილე, რომელიც უკავშირდება ერთ-ერთ სერიოზულ პრობლემას, რაც ასევე ასოცირებულია მაღალ ტემპერატურას, ეს არის გაუწყლოება. როდესაც მაღალი ტემპერატურის გამო ორგანიზმი კარგავს დიდი რაოდენობით სითხეს კანის მხრიდან, როდესაც ამ პერიოდის განმავლობაში აუცილებელია დამატებითი მიწოდება წყლის და ეს არ ხდება, ძალიან სწრაფად შეიძლება განვითარდეს გაუწყლოება. გაუწყლოების უკან დგას ძალიან სერიოზული შოკური მდგომარეობა, რომელიც შეიძლება იმდენად მძიმე იყოს, რომ საჭირო გახდეს ბავშვის მოთავსება არა მხოლოდ საავადმყოფოში, არამედ საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაშიც გააჩნია, რა თქმა უნდა, ბავშვის ასაკს. ამიტომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ზაფხულის პერიოდზე, წინასწარ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში დამატებითი მიწოდება სითხის, ეს ხოლმე წყალს ეხება, არ არსებობს მისი სულფასოვნად ჩამანაცვლებელი სითხე, ეს არ შეიძლება იყოს, თქვა, ტკბილი გაზირებული საკვები, არავითარ შემთხვევაში ალკოჰოლის შემცველი საკვები, რაც უნდა მსუბუქი ალკოჰოლური საკვები სასმელი იყოს, ეს უნდა იყოს წყალი, შესაძლებელია მინერალური წყალი, შესაძლებელია ღია ბაცი ჩაი, შესაძლებელია ახალმომზადებული ხილისწვენი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არა გაზირებული ტკბილი სასმელები. აქ რაოდენობაც განსაზღვრულია, ითვლება, რომ ზაფხულის განმავლობაში აუცილებელია მინიმუმ 2 ლიტრი სითხის მიღება, წყლის მიღება და განსაკუთრებით ამ სითხის რაოდენობა მატულობს თუ ჩვენ ამ პერიოდში გვაქვს ფიზიკური აქტიურობა, ნებისმიერი სპორტული თამაში. ინტენსიური ფიზიკური დატვირთვა ასოცირებულია გაუწყლოების განვითარების მომატებულ რისკთან, ამიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთი წყლის დამატებით მიწოდებას და მეორე კაფეოთ უნდა იყოს განსაზღვრული ნებისმიერი სახის აქტიურობა მზის ქვეშ, უნდა იყოს ლიმიტირებული პერიოდი. 11-დან 17 საათამდე პერიოდში, როდესაც მაქსიმალურია გამოსხივება მზის და მაქსიმალურია კანის დაზიანებისა და ზოგადად სხეულის გადახურების რისკი, ნებისმიერი სახის ფიზიკური აქტიურობა უნდა იყოს შეზღუდული, განსაკუთრებით თუ გარემოს ტემპერატურა არის მაღალი. ზაფხული ასევე ასოცირებულია წყალთან დაკავშირებული ინფექციის გავრცელებასთან და აქ ეს ინფექციები საკმაოდ სერიოზული გართულებით შეიძლება მიმდინარეობდეს. უმრავლეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ინფექციები თვითლიმიტირებადია, მათ არ ჭირდებათ უხუნალობა და სპეციალური მედიკამენტების დანიშვნა, მაგრამ შესაძლებელია გაუწყლოება განვითარდეს ამ შემთხვევაშიც, თუ აქვს ამ გართულებას ვირუსული ან ბაქტერიული დიარეის სახე. ანუ ნაყოფთმოქმედება გახშირებულია და ანავალი დიდი რაოდენობით სითხე შეიცავს, შეიძლება იყოს ასოცირებული იმ ინფექციებთან, რომელიც წყალთან არის დაკავშირებული. ამიტომ განსაკუთრებული სიფრთხილე მართებს ყველა იმ ადამიანს, რომელიც ან თვითონ სარგებლობს აუზით, ან ბავშვი მიხავს აუზზე. აუზის წყალი არის მომატებულ რისკთან დაკავშირებული, ვინაიდან ჩვენ არ ვიცავთ რამდენიმე მთავარ პირობას, რაც აუცილებელია აუზის სარგებლობისას. ეს არის პირველ რიგში შხაპის მიღება აუზის წინ. ბავშვი ბანაობის წინ კატეგორიულად აუცილებელია შხაპის მიღება, ვინაიდან
ესეთი შემთხვევები, როდესაც ჩვენ აუზს სარგებლობდა წინასწარ შხამს არ ვიღებთ, შეიძლება ასოცირებული იყოს დიარეული დაავადების განვითარების რისკთან. ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა, არ აქვს მნიშვნელობა მოზრდილი იქნება თუ ბავშვი, რომელსაც ჰქონდა დიარეა, აი ამ დიარეის მწვავე პერიოდის დასრულების შემდეგ კიდევ 10-14 დღის განმავლობაში გარემოში გამომყოფს იმ ვირუსს ან ბაქტერიას, რომელმაც გამოიწვია ეს დაავადება. ამიტომ თუ ეს ადამიანი არ მიიღებს შხამს, რისკი დიარეის გავრცელების წყლის გზით არის ძალიან მაღალი. ერთი ყლუპი წყალით საკმარისია, რომ განვითარდეს სერიოზული ნაწლავური ინფექცია, დიარეით მიმდინარე, ღებინებით მიმდინარე, ამიტომ აქ ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა სწორედ აუზით სარგებლობის წესების ზედმიწევნით დაცვა. არის გარკვეული დაავადებები, რომელიც ასოცირებულია ჯაკუზით სარგებლობასთან. აქაც მნიშვნელობა აქვს გარკვეული პირობების დაცვას, აქაც გვაქვს რეკომენდაციები, რომ ჯაკუზით სარგებლობა შეიძლება იყოს ასოცირებული კანის დაზიანების რისკთან, კანის ინფექციის განვითარების რისკთან, ამიტომ აქაც აუზით სარგებლობის შემდეგ ჰიგიენური აბაზანის მიღება ერთ-ერთი აუცილებელი მოთხოვნა, რაც აგვაცილებს ესეთი გართულებების განვითარების რისკს. ძალიან მნიშვნელოვანია ტანსაცმლის სწორად შერჩევა. ტანსაცმელი აუცილებლად უნდა იყოს ნათელი, აუცილებლად უნდა იყოს ღია ფერის, აუცილებლად უნდა ფარავდეს სხეულის ყველა ნაწილს. აუცილებელია თავზე ქუდი და აუცილებელია სათვალეც, ვინაიდან მზის მაღალი აქტიურობის შემთხვევაში ხედველობის და თვალის დაზიანების რისკი საკმაოდ მაღალი, ამიტომ სათვალის გამოყენება ძალიან კარგად შერჩეულ ტანსაცმელთან ერთად არის ერთ-ერთი რჩევა, რომელიც შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში საჭირო და ბოლოს კანის დაცვა. კანის დაცვის ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი ხელმისაწვდომი და შესაძლებელი იოლად შეიძლება მისი გამოყენება, ეს არის დამცავი მალამუს გამოყენება, მანამ სანამ თქვენ გახვალთ გარეთ ან ბავშვს გაუშვებთ ქუჩაში ან ეზოში. დამცავი მალამო უნდა იყოს მაღალი დაცვითი ფაქტორის მატარებელი 30 და მეტი თუ 50 და მეტი იქნება, ესეც კარგია და დამცავი მალამო აუცილებლად უნდა წავისვათ მანამ სანამ გარეთ გავალთ 9 საათით ადრე. ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი, განსაკუთრებით თუ ბავშვი ზღვაში ან აუზში ჩადის, აუცილებელია ყოველი ზღვაში ჩასვლის შემდეგ ხელახლა დაიტანოთ მალამო და ხელახლა იყოს კანი დაცული მზის სხივების ზემოქმედებისაგან და კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს საათებს პერიოდი 10-11-დან 17 საათამდე პერიოდი, ეს არის მაღალი რისკის პერიოდი, განსაკუთრებით მცირე ასაკის ბავშვებისთვის და თუ ამ პერიოდში გადაწყვეტთ მაინც გაყვანას ბავშვის, აუცილებლად უნდა იყოს სპეციალურად მომზადებული ამისათვის კანის დამცავი მალამოების, ტანსაცმლის, ქუდისა და სათვალის გამოყენებით, ან თუ ზღვის პირას გიწევთ ყოფნა, ეს პერიოდი ძალიან მაღალი რისკის პერიოდია, ვინაიდან აქ მზის აქტიურობას ემატება კიდევ ზღვის ზეგავლენა, რომელიც ზღვის სანაპიროზე და პლაჟზე კიდევ უფრო აძლიერებს მზის ნეგატიურ ზეგავლენას, ამიტომ აუცილებლად შთისში უნდა იყოს ადამიანი და არავითარ შემთხვევაში არ არის სასურველი მზის პირდაპირ სხივების მიღება აი ამ პერიოდის განმავლობაში. ეხლა გითხართ მწერებით გადატანილ დაავადებებს, ანუ ის დაავადებები, რომელიც ამ სეზონზე გადააქვთ მწერებს. ამ კუთხით რა რისკები არსებობს და რეკომენდაციები? აქ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და ყველაზე რთული და პოტენციურად მძიმე დაავადება არის დაავადება, რომელიც გადააქვს ტკიპას და ეს არის მიგრესტებული ლაიმის დაავადება, ბორელიოზი. ეს არის დაავადება, რომელიც გადააქვს ტკიპებს და რომელთა მაქსიმალური აქტიურობა და შესაბამისად ამ დაავადების ყველაზე მეტი შემთხვევა სწორედ ზაფხულის განმავლობაში აღინიშნება. აქ აუცილებელია კანის დათვალიერება. თუ თქვენ ტყის პირას გადიხართ ან მინდორზე ატარებთ დროს, აუცილებელია სახლში დაბრუნების შემდეგ დაათვალიეროთ ბავშვის ან მოზრდილის კანი. ვინაიდან ტკიპა თავის ნეგატიურ ზემოქმედებას ავლენს კანზე მიკვრიდან 36 საათის შემდეგ. თუ ამ პერიოდის განმავლობაში ტკიპა მიეკრა რამდენიმე საათის განმავლობაში და თქვენ იცით რომ დილით რო გახვედით ბავშვს არაფერი არ ქონდა სხეულზე და 5-6 საათის შემდეგ აღმოაჩინეთ რომ ტკიპა, აუცილებლად უნდა მოაშოროთ, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში აი ამ ლაიმის დაავადების, ბორელიოზის განვითარების რისკი პრაქტიკულად ნულის ტოლია. ვინაიდან ტკიპის ზემოქმედება იწყება მას შემდეგ, როდესაც ეს ტკიპა მიეკვრება ადამიანის კანს, შემდეგ გამოწვევს სისხლს და სისხლიდან ტკიპის კუჭნაწლავიდან ხდება სანერწყვე ჯირკვლებში და შემდეგ როდესაც უკმენს
ტკიპა ადამიანს, აი შემდეგ ხდება ამ გამომწვევის გავრცელება. ეს საათობრივად სწორედ ეს პერიოდია 24-36 საათიანი პერიოდი, ამიტომ ამ თვალსაზრისით კანის დათვალიერება აუცილებელია, მაშინ როდესაც ბავშვი დაბრუნდება სახლში და ეს 24 საათიანი პერიოდი პრაქტიკულად ყოველთვის არსებობს. აქ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ტკიპის სწორად მოცილება, ამას თავისი წესები აქვს, ყველაზე კარგი იქნება რა თქმა უნდა თქვენ სამეცნიერო დაწესებულებას მიმართავთ, იმიტომ რომ აქ არ შეიძლება უღოდ მოცილდეს ტკიპა, ეს არასწორია, განსაკუთრებით თუ ეს პერიოდი ხანგრძლივია გასული, უმჯობესია ეს ყველაფერი ექიმაში ასრულოს, აქ თავისი წესებია, როგორ უნდა იყოს დამუშავებული ის ადგილი, სადაც ტკიპა არის მიკრული, როგორი მოძრაობით უნდა მოშორდეს ტკიპა, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს სამეცნიერო დაწესებულებაში. მაგრამ აუცილებელია კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ მოზრდილის ან ბავშვის კანის დათვალიერება, მაშინ როდესაც სახლში ბრუნდება ტყით, ან მინდორზე თამაშით, ან გარეთ სეირნობის შემდეგ. და ასევე რისკები არ ხლავს კოღოს, განსაკუთრებით სანაპირო ზოლებზე, მდინარეებზე, ტბებზე, აი კოღოს ნაკბენის რისკები შედარებით გადატანილი და კოღოს რაც გადააქვს ეს ინფექცია. კოღოს ნაკბენის რისკები შედარებით ნაკლებია, ვინაიდან აქ ჩვენ ძირითადად ვლაპარაკობთ ადგილობრივ დაზიანებაზე კანის, რა თქმა უნდა შესაძლებელია გარკვეული ალერგიული რეაქცია განვითარდეს მწერის ნაკბენის შემდეგ, მაგრამ აქ სრულიად სხვა მდგომარეობა, სრულიად სხვა ჩარევა საჭირო და სრულიად სხვა რისკებია. ალერგიული მდგომარეობა, რომელიც შეიძლება განვითარდეს მწერის ნაკბენის შემდეგ, შესაძლებელია გახდეს სერიოზული გართულების გამომწვევი და აქ ამ პაციენტის მართვა აუცილებლად უნდა მოხდეს სტაციონარის პირობებში. თუ თქვენ უბრალოდ კოღოს ნაკბენი გაქვთ, სადაც მცირე ზომის შეშუპება, სიწითლეა, მტკივნეულობა, ამ მდგომარეობის მართვა სახლში შესაძლებელია, ეს არიან უამრავი მალამო და სპრეი არის ხელმისაწვდომი, რომელიც დაგეხმარებათ კანის დამუშავებაში და ამ თვალსაზრისით დაავადების გავრცელებისა და გადატანის რისკები საქართველოში ნაკლებია. ჩვენ კოღოზე და კოღოსა და ტკიპას შორის სერიოზული განსხვავება არსებობს. ორივე შემთხვევაში შეიძლება გარკვეულწილად ერთი და იგივე მექანიზმი იყოს, მაგრამ რისკები და დაავადების განვითარების სიმძიმე განსხვავებული. და კითხავთ ასაკობრივ ჯგუფებსაც ზაფხულის პერიოდში აქ მაღალი ტემპერატურის პირობებში. რისკ ჯგუფები ასაკობრივი კატეგორიის მიხედვით. წლამდე ასაკის ბავშვი არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს გაყვანილი ზღვის სანაპიროზე. დროის იმ მონაკვეთში, როდესაც არის მაღალი მზის აქტიურობა. წლამდე ასაკის ბავშვისათვის ეს პერიოდი არის კაფიოთ ლიმიტირებული და შესაძლებელი ეს იყოს მხოლოდ რამდენიმე საათი სულ დღის მანძილზე. ამიტომ მცირე ასაკის ბავშვის წაყვანა პლაჟზე არის კატეგორიულად მიუღებელი, ვინაიდან რომც არ იყოს მზის სხივების პირდაპირ ზემოქმედება, სითბური დარტყმის რისკი არის ძალიან მაღალი და დღის შუა დღისას წლამდე ასაკის ბავშვის სანაპიროზე და პლაჟზე გაყვანა არის კატეგორიულად მიუღებელი. ზოგადად ხაზს უსვამ მცირე ასაკის სამწლამდე ასაკის ბავშვის ორგანიზმის კანი არის ძალიან მგრძნობიარე სხვადასხვა ზემოქმედების მიმართ, თერმული ზემოქმედების მიმართ, ქიმიური ზემოქმედების მიმართ, ამიტომ ამ ასაკობრივ ჯგუფში მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ შევზღუდოთ კანის ის არეალი, რომელიც ხდება მზის სხივების პირდაპირ ზემოქმედების ქვეშ. ამიტომ ამ თვალსაზრისით სიფრთხილე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ ამ ასაკობრივ ჯგუფში. ამოვწურეთ ხომ არ დაგვრჩა რამე ამ თქვით ინფექციებით თქვით აი საკვებით ინტოქსიკაციას დავამატებ კი ბატონო და კიდევ ერთი ჯგუფი დაავადებების რომელიც სიხშირე მატულობს ზაფხულის განმავლობაში ეს არის კვებითი ინტოქსიკაციები რომლის უკან დგას პროდუქტის არასწორი შენახვა არასწორი მომზადება და ამ პრობლემის რისკი რა თქმა უნდა მატულობს ზაფხულის განმავლობაში. ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ სიტყვა მალფუჭებადი პროდუქტი ნიშნავს პროდუქტს, რომლის ხარისხი მაცივრის გარეთ ყოფნისას 9 საათის შემდეგ უკვე არის ჯანმრთელობის რისკის შემცველი. ამიტომ აუცილებლად უნდა ეცადოთ რძის პროდუქტები, ხორცს პროდუქტები უნდა იყოს შენახული მხოლოდ მაცივარში და მისი მოხმარება უნდა მოხდეს მაცივრიდან გამოღებიდან 9 საათის განმავლობაში. ეს არის ის უსაფრთხო პერიოდი, როდესაც საკვებთან დაკავშირებული დაავადებების რისკი არის მინიმალური. სხვა შემთხვევაში, თუ თქვენ რამდენიმე საათის განმავლობაში კიდევთ მაცივრის გარეთ პროდუქტი, რისკი ინფექციის განვითარების, ნაწლავური ინფექციის განვითარების არის ძალიან მაღალი. არსებობს ბაქტერიების გარკვეული რაოდენობა, რომელიც პირდაპირ არის ასოცირებული ამ პროდუქტებთან და მათ მიერ გამოწვეული ინფექცია შეიძლება საკმაოდ
საკმაოდ სერიოზული გართულებების გამომწვევი იყოს. მას მოყვეს ნაზართა მოქმედების გახშირება, ღებინება, ტემპერატურის მატება, ისევ და ისევ გაუწყლოება, ამიტომ საკვები პროდუქტების სწორად შენახვა, საკვები პროდუქტების სწორად მომზადება, ხილისა და ბოსტნეულის კარგად გარეცხვა, გამდინარე წყალში, რამდენიმე წუთის განმავლობაში. ეს არის ის აუცილებელი პირობები, რომელიც შეიძლება იყოს, რომელთა დაცვა სასურველია იმისაც, რომ თავიდან ავიცილოთ საკვებთან დაკავშირებული პრობლემები. და კიდევ ერთი წყლის ხარისხი. ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ. თქვენ აქ სასმელ წყალს გულისხმობთ თუ საბანაო? არა, სასმელი წყლის ხარისხი. აქ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, საქართველოს ზოგადად ითვლება იმ ქვეყანად, სადაც ონკანის წყლის დალევა არის უსაფრთხო, მაგრამ არსებობს გარკვეული ადგილები ქვეყანაში, სადაც ცენტრალიზებული წყალი შეიძლება ხელმისაწვდომი არ იყოს. ესეთ შემთხვევაში ჭის ან რომელიმე სხვა რეზერვუარის წყლის გამოყენება მაინც არის დაკავშირებული რისკთან და ესეთ პერიოდში უმჯობესია ჩვენ გამოვიყენოთ ბოთლის წყალი. წყალი, რომელიც იყიდება მაღაზიებში, აფთიაქებში და რომელიც ჯანმრთელობისათვის არის უსაფრთხო. ამიტომ წყლის ხარისხსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ ჩვენ არ აგვაქვს ამის შესაძლებლობა, მაშინ რა თქმა უნდა წყლის გადადუღება და ისე მიღება იქნება სასურველი. მადლობა.